პანკისში დღესაც იმყოფებიან არაბი ტერორისტები. ამ განცხადებას საქართველოში იჩქერიის მთავრობის ყოფილი წარმომადგენელი აკეთებს. ხიზრი ალდამოვი მოსკოვშია, მიხეილ სააკაშვილის, ნუგზარ წიკლაურის და ლორთქიფანიძის წინააღმდეგ ბარლდებებით ალდამოვის სწორედ მოსკოვის რია-ნოვოსტის ოფისში გამოვიდა. ხიზრი ალდამოვს, რომელმაც ცოტა ხნის წინ რამზან კადიროს ბოდიში მოუხადა, თბილისში უკვე უპასუხეს. პრესკონფერენციაზე ხიზრი ალდამოვმა საქართველოს პრეზიდენტის, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენელთა მისამართით არაერთი ბრალდება წამოაყენა. რუსეთ საქართველოს ომის შემდეგ სააკაშვილის მითითებით შეიქმნა ჯგუფი, რომელსაც უკრაინაზე გავლით ფულს უგზავნიდნენ. სწორედ ამ დროს განხორციელდა რუსეთის ტერიტორიაზე რამდენიმე ტერაქტი. ჯგუფს უშუალოდ სააკაშვილი უძღა სათავეში. საქართველოში არსებული ანტიტერორისტული ცენტრის ხელმძღვანელია შინაგან საქმეთა მინისტრი ეს მოადგილე გია ლორთქიფანიძე. ეს ცენტრი ამ ტერაქტზე პასუხისმგებელი. ალდამოვის მიერ კომპრომეტირებულთა სიაში პარლამენტის დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ნუგზარ წიკლაურიც მოხდა. პანკისში დღესაც არიან არაბი ტერორისტები, როგორც უნდათ ისე შედიან და გამოდიან. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იქ არიან ტერორისტები. სააკაშვილმა ჩეჩნეთსა და ჩრდილო კავკასიის მიმართულება გიორგი გამსახურდიას და პარლამენტის შესაბამისი კომიტეტის თავმჯდომარეს ნუგზარ წიკლაურს ჩააბარა. სწორედ წიკლაურია დღეს პანკისისა და ჩეჩნეთის კურატორი. ხიზრი ალდამოვის ბრალდებებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ნუგზარ წიკლაური გამოეხმაურა. დეპუტატის თქმით, ალდამოვი რუსეთის სპეცსამსახურების დავალებების შემსრულებელია, ხოლო მისი ბრალდებები აბსურდული. ჩვენ ხელმძღვანელობთ თურმე ყველა ტერორისტულ აქტს, რაც ხდება რუსეთის ფედერაციაში, არ ვიცი, ლამის ბესლანს, კიდევ რაღაცა სხვადასხვა იმას, შეიძლება კურსკის ჩაძირვასაც, არ ვიცი, ახლა კიდევ რას მოიგონებენ ისინი. ფაქტი არის ერთი, რომ ეს არის წმინდა წყლის სიცრუე. ამ გამოსვლით მისით კიდევ ერთხელ დავინახეთ, თუ რა მდგომარეობაში არის თვით რუსეთის სპეცსამსახურები. როდესაც მას არ შეუძლია ისეთი რამ მაინც შესთავაზოს საზოგადოებას, რომ ვინმე დააფიქროს. კავკასიის საკითხებში ექსპერტ მამუკა არეშიძის შეფასებით, ალდამოვის ბრალდებები ნაკლებად სანდოა. მიუხედავად იმისა, რომ საერთო ჯამში ეს ტყუილი მართალში არეული სამწუხაროდ, ზოგიერთ შემთხვევაში მას აქვს საფუძველი და მას აქვს გარკვეული ინფორმაცია და ამ ინფორმაციის მიხედვით ლაბარაკობს კიდევაც. შემდეგ პრესკონფერენცია დარწმუნებული ვარ, იქნება აფხაზეთის თემასთან დაკავშირებული და მერე უკვე ალბათ იქნება ისე კონკრეტულად, როგორ ხდება ანტიოლიმპიური ონიძებების დაგეგმვა. ეს არის ხელწერა რუსული სპეცსამსახურებისა და ამაში გასაკვირი ერთ შეხედვით არაფერი არ არის. ხიზრი ალდამოვის განცხადებებთან დაკავშირებით საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში კომენტარს ჯერჯერობით არ აკეთებენ.